მოგესალმებით მეგობრებო ყველას, დღეს მე და ლევანი დაგიბრუნდით Minecraft-ის ვიდეოთი. მოგესალმებით მეც, როგორც იქ ნავით 200 გამომწერე და შევხატოთ hardcore-ს დღეს. დიდი ხანია ვერ ველოდებით ამას ჩვენც. ეს არის დაპირებული ვიდეო, 200 გამომწერის უნდა დაგვეწყო hardcore-ი და აი დიდი მადლობა 200 გამომწერისთვის და აი როგორც ხედავთ დავიწყეთ hardcore-ი და აბა დავიწყოთ აბა. ხო. ეს ტესტი გვაქვს მოკლედ, რომ თითოეულ ეპიზოდში სამ დღეს ვითამაშებთ თითოეულ ეპიზოდში. სამი დღე. ეხა ეს ნახევარი დღე გავიდა სანამ დავიწყეთ ვიდეო. ნუ ამ დღეს არ ჩავთვლით, ან ნუ ერთი დღით მეც ვითამაშებთ დღეს. იმიტომ რომ ხო. ისე სამ დღეს ვითამაშებთ, ხო, როგორც გითხარით. კაი, აბა წავიდე ეხა. ერთი ვიდეო გადავიღეთ, უბრალოდ რაღაც პრობლემები ქონდა ხმას და მაგიტო ხო, თავიდან ვაკეთებთ ეხლა. ხო, მაგიტო თავიდან ვიღებთ ეხლა. გავაკეთოთ წერაქვი, რაღაცეები. ჩავიეცე ხა ქვემოთ. ლაპისი ვიპოვე უკვე. საო. რა იყო? ვაპირებთ პირდაპირ კეივში ჩასვლას, ნუ თუ ჩავალთ, მარტო თუ გავთხრით, ანუ რო ჩავიდეთ ძალიან სახიფათო იქნება იქ. ია მაინც. ხო, არმორი დაგვჭირდება, რომ ესე დიდ გამოქვაბულებში რო ვიაროთ მაგისთვის. მოდი აი აქ მაქვს ოპა, თან საწოლსაც გავაკეთებ, მეგონი ბევრი ცხვარია. ცხვრებიც არის, ხო, ცხრები არის და. აი მე ქვის ნივთებს დავკრაფტავ ახლა. ეს და აი ესეც. ეგ არის. ქვის ნივთები დავიკრაფტეთ, მოდი ხა ჩავიდეთ აქ. ოღონდ მოდი ერთ ხეს ველოდოთ ეხლა თორჩები რო ქონდეს. ცოტა ქვანახშირი ავიღოთ. ამოვწვავ. ო, sugar cane-ები ნახე. ამდენია. ამას მერე დავგავთ ჩვენ სახლში, სახლთან. სად აი იქედან. აი, სადაც მე ვდგავარ, მანდ მაქვს, აი ხა იქ ჩავიდეთ. აი ხა აქ მოდი ქვანახშირი ამოვიღოთ, დავკრაფტოთ ხა თორჩები. აი აიღე შენ ორი ცალი. ოპა. ეს არის. აა ხო საწოლი. აი ესე თორჩები აიღე. ეგ არის. მოდი პატარა საწოლისთვის გავთხაროთ აგერ. ეგ არის. ეს არის ჩვენი, ნუ ამ დღეს არ ჩავთვლით, იმიტომ რომ ფაქტიურად ღამეს დავიწყეთ. ნუ იმის, ნუ ცოტა ნახევარი დღე გასულა. საჭმელი ძალიან ბევრი მაქვს, ამიტომ წყალ. მიდი გამოწვი. ესე დავამატებ იმებს. ისე დიდი ხანია Minecraft-ი არ გადაგვიღია. ხო, ორი წელია Minecraft-ი არ გადაგვიღია. კი, ჩვენი პირველი ვიდეო მაშინ Minecraft-ზე იყო მეგონი, როგორც მახსოვს. კი, პირველი ვიდეო. ნუ ადრე რო ბლოკსზე და Minecraft-ზე ვიღებდით, მაგრამ მერე მივხვდით, რომ Brawl Stars-ით უფრო ავემატებდით და უფრო Brawl Stars-ით რო დაგვეწყო ჯობდა. და საკმაოდ ავემატეთ კარგად. უკვე 100 გამომწერი ავემატეთ. ხო და ნუ ჯერ ეხა 250 სუბზე და რაღაცა მერე 300 კიდევ მოვიფიქრებთ რა რას გავაკეთებთ, იმიტომ რომ არ თქვენ თქვენც დაგვეჭირათ იდეები, იმიტომ რომ არ ვიცით რა გავაკეთებთ. კი. კარგი იდეა. მე რაღაცას მოვიფიქრებთ კიდე. კაი. ვნახოთ რაღაც დრო გავა და ვნახოთ. ამ სამ დღეში სახლის აშენება არ გვინდა. ანუ ხო, ჯერ გვირჩევნია ჯერ რაღაცა ისეთი ხო, რაღაც ცოტა სახლი არ რაღაც პატარა ის ავაშენებ, მე და სკელეტონი. აუ, გაწიდა შენ თავი. ჯერ კაი ადგილი უნდა ვნახოთ და მერე თან თუ დაგვიტეხ ხო, ცოტა safe სახლი გვინდა, ანუ უსაფრთხო რა. პირადად მიწაზე, ანუ ვაფშე ხეზე ხო არ ავაშენებთ ხო ფიქრობ ვაფშე ხა. ო, უსაფრთხო რაღაც ეგეთი რა. მობები რო არ და ანუ კომენტარები გადაუხსნეთ იდეებით რა, რომ რა შეიძლება საჩერე ხო ხარდკოს ყველაზე კაი სახლი აშენდეს. ხო, ან თუ როგორი სახლი ავაშენეთ, ეგეც შეიძლება. ვთქვათ, როგორი სილამაზე ან რაღაცა, ეგეც კაი იქნება. დაწერეთ აბა როგორი სახლი ავაშენოთ, ალბათ შემდეგ ეპიზოდში თუ არა, ნუ ხო, შემდეგ ეპიზოდში ალბათ ავაშენებთ. ჯერ ეპიზოდში ავაშენებთ, ხო. ხო, დღეს უნდა ვნახოთ რაღაცა კაი ადგილი. ეს წავიდეთ რკინებზე, ოღონდ ქეივში არა. დეკორაციისთვის კაი იქნება. ყვავილებს მოვტეხ. ხო. წამოიღო შენი ისა რაც ქევი შენი, უკვე აქ კაი ადგილი საერთოდ ნახე. კაი, წამოვდივარ. იცი? აბა საით ხარ? კოორდინატებს დავწერ რა. კაი. -96, ოპა. წავიდეთ აქეთ. აუ, რეიედია, ნახე რა ფხიალა თან. ის ხორცები არ დაგვრჩა საჭმელი. უი, ხო, ეგ შოდა მოვიწყე. აქ არის. აი მეგობრებო, დაგიბრუნდით, აი მოვედით აქ მოვკალით რაღაც ავიღეთ. კი, ის ხორცი რაც ქონდა იქ რაც გამოვწით ავიღეთ და აი მოვედით. და ესეთი რაღაცა დიდი ჩასავარდნია და მოდი ჩავიდეთ, აბა რომ ნახოთ რა ხდება აქ. კიდე გვჭირდება ეხლა ჩვენ. ხო, აი ერთ ნაჯახს გავაკეთებ და ეგ არის, წავედით. წერა ხო გიქ? აი კიდე კიდე მიპოვე. პროსტა ის მომეცი ცოტა საჭმელი. მეც ვაი, ჯერ უნდა შევწო თორე აჰა ამას მოგცემ და ის ესეც მაქვს. აჰა, შავად და აიღებ. აჰა. აი ეგ არის. სულ შევჭამო. ორი კი არ ვარ აქ. აუ ქოლე ვიღეთ ხო? ავიღოთ ხომებს. ძალიან დაგვჭირდება ეს. ვაფშე შეიძლება აქ შევთხაროთ სადმე? პატარა ერთ რო დაღამდები. აბა რა ხდება ვაფშე? რო დაღამდა დავიზიდოთ ნუ მოიცო, ღამე არ მინდა თამაში. ხო. ატყობია მაინც. აჰა. აი მეგობრებო დაგიბრუნდით, ე ქოულებს ვტეხავთ. ძალიან ბევრი ქოულებია. ხო. აბა ერთი აქ შევხედო სანამ რკინა ხო არ არის. აქ უფერია აგერ. კიდე მარტო ორი ცალი იყო აქ რაც ვიყო მე, მეტი არ იყო მარტო. აქ არ არის ხო. კაი, მოდი მოდი ცოტა კოპერი მოვტეხოთ ერთი ორი ცალი. არაფერი არ დაგვჭირდება, მაგრამ იყოს. აა კიდე აბა აი ესე მოთიყო ქოული რა. ისინი გამოგვეკიდა ძალიან თორჩების და შენც შევხვდეთ რაღაცებს. აუ, აქ რამდენია შენ? ნუ რაღაც ავჩარე. ქოულების ტეხას ის. ჩავხეტ აქ, კაი, კაი, კაი. აქ აბა. აი, მოდი. კი, რა ეხლა რა მინდა ისე რა. აი, შევქმნით რა, კარტოს და გავედი ერთ გავიდი გავიდი რა მოვადო და აი ზომბი ზომბი. კაი, ავედი აბა. ამოვედი მეც. და აბა ეხლა წავედით რამე ადგილი ვნახოთ. ისეთი კაი. თუ კი გავაგზავნოთ კიდე. სამი. ქეივი რა ვიცი, რკინები არ გვაქვს ისე, მაგრამ აი სოფელი მაინც ვიპოვოთ კაი იქნება მე მგონი ამ ეპიზოდში. ძალიან კაი. სოფელი. ეხლა არის მეორე დღე ესე როგორც ხვდებით უკვე. როგორც გვაქვს. კი, ეს არის მეორე დღე და კიდევ ერთი დღე ვითამაშებთ. ხედავ, ხედავ. წავედით ეხლა მაშინ სოფელზე რა და დავიბრუნდებით მაშინ როცა ვიპოვებთ სოფელს. როცა ვიპოვეთ რამე. თუ რა რამე გამართა აქამდე. კი, და გეტყვით. დევით. აი მეგონი რომ რაღაცა ადგილი ვნახეთ პატარა ქეივისავით. მოდი რკინები ავიღოთ აქედან. ოპა, კიდე ძალიან ბევრი რკინა არის ნახე. 11 12 რკინა მაქვს. ნახოთ აბა აქეთ რა ხდება, ისეთი ძალიან ჩასვლა არ მინდა. მობები არ არიან, რაც კაია. და აგიტო სიმშვიდეა ქეივში, როგორ მოხდა? აუ, რამდენი რკინაა? 1 2 3 ოპა, 18 რკინა მაქვს. ძალიან კაია, აბა აქეთ რა ხდება? ქვანახშირები ისევ. ქვანახშირები ძალიან ბევრი მოვტეხეთ, აი როგორც ხედავთ, უკვე სტაკი გვაქვს. აი ლევანი ხა დადის ზემოთ რაღაცებს ეძებს ადგილს ან სულ. ხო, იმედია ეხა რაღაცა იმაში ვარ, ეგ არის, სხვა ბიომში გადავდივარ უკვე. კაია. აი აქ ქევი რა მე რა გვაქვს რა ქვია. ოხ, ფრთხილად. აბა რაღაც მე რაღაცა ჩასასვლელი ვნახე და დამაინტერესა და კაი ადგილი გამოდგა. აგერ რამდენი რკინა არ კიდე არის ეგერ. ეგერ ავიღოთ ესენიც. ეს კოორდინატები კიდე გავთიშო რა სულ ჩართული მაქვს. ოთ კიდე რკინა, ოპა უკვე 30 რკინა მექნება, მე მგონი ამას რო ვიტეხ, აბა ვნახოთ. 29. ძალიან კაი, აბა აქეთ რა ხდება? შევხედოთ აქაურობას. კიდე რკინა, ჯი. რამდენი აბა? მე მგონი ორივესთვის full armor-ი რო გავაკეთოთ გვეყოფა? არა, ერთ სჭირდება 25 ხო, როგორც ვიცი, ერთ armor მთლიანს. ხო, 24 მე როგორც ნუ მოკლედ 48 დაგვჭირდება მთლიანად. ნუ ჯერ. გვაკლია 11 რკინა. და აი აგერ არის მე მგონი. მაგრამ აქ 11 ახლა არ იქნება. 1 2 3. აუ, გატყდა ზე რა ქვია, მოიცა გავაკეთებ ახალს. აუ, ეს მობები რო არ იყო, მაგიტომ მივედი და მაინტერესა და საერთოდ არ იყო მობი. აუ, ერთი რკინა მაკლება, აუ. რა არ არის ერთი რკინა. რა მაკლება ერთი? მე ორი მაქვს, თუ გინდა? კაი, მოკლედ გვაქვს full armor-ი, პროსტო აი ნივთებისთვის არ გვექნება, მარტო armor-ისთვის გვეყოფა. თუ კიდევ იქნება სადმე, მე მგონი აღარაფერი აღარ არის, მოვიარე აქ. და მე მგონი ჯობია ხა ავიდე. მაინც ფრთხილად ვიყოთ, ჰარდქორია. აღარ მინდა, წავედით. აუ, აქ შეიძლება ვერ დავიძინო, მობები იქნებიან. მოიცა აბა გავთხრი ცოტა იქეთ. აბა, აქ თუ დავიძინებ. ეგ არის. 62 რკინა გვაქვს ჯამში. და მე მგონი უკვე full armor-ი გვექნება. მე მგონი რა და რატომ მე მგონი გვექნება. მოდი აბა გავაგრძელოთ, აბა მეც წამოვალ ეხა. მოდი, პროცესში მოდი ჯობია რომ გამოვწო საჭმელი, საჭმელი აღარა მაქვს. აქ მაქვს ბევრი მოვკალი და გამოვწო. აი მეგობრებო, საჭმელს ვწვავ და თან მიწები გვაქვს, მიწები გვჭირდება და მოვტეხავ და მერე ლევანისკენ წავალ. რამე ადგილი ნახე ხო რაღაცა? აი პროსტა დროებით სახლი რა ეს რომ აი პროსტა რაღაცები გამოწვო და ჩავალაგოთ და გქონდეს და მერე წავალთ აქედანაც მალევე რა ეხა ეს. აი ხეზე არის რა ეს, ხეზე ვაშენებთ სახლს ჯერჯერობით. კაი. ძალიან კარგი იქნება. მოდი ეს ბარი რო გატყდეს. ორი სტაკი მიწა მექნება. მაგრამ რამდენი გინდა შენ? რა ვიცი, იყოს ეხლა რამდენი გვაქვს? სტაკი და რაღაცა. აი ბარე მიდი ბოლომდე მივიყვანე იქ ბარი. კაი. აი მეგობრებო, დაგიბრუნდით. მოვედით ესეთ ადგილას და დროებითი სახლი უნდა ავაშენოთ აქ. აი მიწებით ავაშენებთ. იმიტომ რომ ეს სარამ სახლს ავაშენებთ, მაგრამ ეს ქონდეს. ხო, დროებით აქ დავსახლდეთ და მერე უკვე წავალთ უკვე შემდეგ ეპიზოდში წავალთ რამე კარგ ადგილს ვნახავთ და მერე უკვე კარგ სახლსაც ავაშენებთ. უი, ეს შენი ლოგინი იყო, დაძექი. მე პატარა სივრცე ვარ, წევ. ოხ, შევარდე. მოტივით. ეს გავზრდი, თორე ჭერი დაბალია და მაგიტომ მოვიდეთ ერთი. ერთ მაღალი იყოს კიდე. აი რაღაცა ერთი ბლოკით ისე. არა? აი არა, არა. აი ცოტა გავზრდი. აი ესე იყოს რაღაცა. აი ესე. და ესე. და ესე. აი ცოტა გავზარდე, უნდა უნდა. აი ხო შემიძლია. აი ესე. ხო. ეგ. აქ რკინები იწვება მეგობრებო. მაგარი გამოქვაბულები ვიპოვეთ და შევინახეთ კოორდინატები. მე ჩავალ ცოტა რომ მოვიხოდებით. კი, აი ახლა მე მგონი მალე, მე მგონი უკვე შემდეგ ეპიზოდში, მაგრამ ჯერ სახლი უნდა ავაშენო და მერე არ ჯობია, მერე? თუ არა, კი გვაქვს ისე ნივთები, აგერ ხარ რკინა, კაი ბლომად გვაქვს. აბა, გავაკეთოთ ახლა რაც გვინდა. ნუ პირველ რიგში ფარი. ფარები. გავაკეთოთ ფარები. აიღე შენს, უახ. აიღე. ეხლა მოდი გავაკეთოთ რა. რკინის რა ქვი? ხმალი. რკინის წერა ხმალი, კაი, კიდე რა გვინდა ეხლა? ხო, ეხლა გავაკეთებ სმოუკერს, რომ საჭმელი მოცვა გავაკეთოთ. კაი. და ჩესტი დაგვჭირდება კიდევ მოიცა ჩესტი გავაკეთო, ჩესტები. თუ ხეები არა გაქვს სმოუკერისთვის მოგცემ. აი მოიცა, ამ ესენი კაი. აი ესენი აიღე. აჰა. ეხლა მოკლედ მეგობრებო, ჩავალაგოთ რაც ზემეტია ჯერჯერობით. და მერე რაღაცებს რაც დაგვჭირდება წავიღებთ. აუ 35 ვატყიბე. ამდენი ცხვარი მოვკალით? ამ რამდენი მაქვს შენ? ამოვწყვიტეთ. ეს ოპა, კარგაბლობად ტყავებიც გვაქვს, ანუ შუგარქეინები გვაქვს დავთესავთ, ტყავებიც კაი ბევრი გვაქვს. ნუ ძროხებს მერე მოვუყვანთ. ეხლა ნახე ჩემი ეს რა ქვია? ფუდი საწმენელები. წყლა. მეც ჩავყრი. მოიცა? ესე, ო. ახლა ნახე ვაფშე ცხვრის ხორცი ამდენი. ესე. ო მეც არ მაქვს ძალიან ბევრი. კარგით მეგობრებო, აბა დღეისთვის სულ ეს იყო. საკმაოდ კაი ეპიზოდი გამოვიდა მაინც. დროებითი სახლი ავაშენეთ ხეზე. როგორც ხედავთ უკვე რკინის არმორი გვაქვს და საჭმელიც კარგად ბლომად გვაქვს და უკვე შემდეგ ეპიზოდში ბევრს ვივილით და რამე კარგ ადგილს ვიპოვით და სახლს ავაშენებთ. ხო, კომენტარებში შემოგთავაზეთ რა იდეები, როგორ სახლი ავაშენოთ, რა გავაკეთოთ შემდეგ ეტაპზე და რა ვიდეო დალაიქეთ, არ გამომწერეთ, არა გამწვანეთ, მთავარია ეგ. ეს არის ძალიან საჭირო ჩვენი არხისთვის უკვე. 260 წრეში გავედით ამისთვის კიდევ დიდი მადლობა. ყველაფერს გილოცავთ კიდევ ერთხელ და აბა ნახვამდის.